მოგესალმებით კოლეგებო. დღეს ვიყავი სატრანსპორტო კომისიის სხდომაზე და მინდა გითხრათ, რომ რაც საკრებულოში ვარ, პირველად მოვისმინე მართლა კარგი ინიციატივების პრეზენტაცია და მინდა მადლობა მოუხადო ბატონ შალვა ობგაიძეს და ყველა იმ ადამიანს, ვინც ამ ინიციატივების განხილვაში იყო და მომზადებაში ჩართული. განსაკუთრებით გამეხარდა, რომ დაინიცირდა ხიდის მშენებლობა გზის ქუჩაზე, რომელზეც ჩვენ ჯერ კიდევ იანვარში გვქონდა საუბარი მუნიციპალიტეტთან და ბევრ კოლეგასთანაც. მაგრამ ამასთანავე შეგახსენებთ, რომ ჩვენ სხვა კარგი ინიციატივებიც გვაქვს შემოტანილი ამ საკრებულოში. სამი ინიციატივა, რომელიც წესიერად არც განხილულა ჯერ. ჩემი საქმიანობა ამ საკრებულოში არის პოლიტიკური. ოღონდ ჩემთვის პოლიტიკა არის საქმის კეთება. იმ საქმის კეთება, რომელიც შემართლებინებს ქალაქის მერიის თვალებელურ პოლიტიკას თბილისელების მიმართ. აგერ რამდენიმე დღეა უკვე მოგვიხმაურია ატეხილი განში, რომ რაღაც სადღაც ბასლაინი დაიხაზა არასრულად, სადღაც შეუცნობდა ჩამოსასვლელი და ძალიან სასტიკი საცობები წარმოიშვა. მიუხედავად ჩემი მცდელობისა, რომ აი ეს ჩვენი ინიციატივები, კოლეგებო, საჯაროდ გავარჩიოთ, რომ მართლა თბილისელებმა დაინახონ ვისი პოზიცია არის უფრო სწორი, არავინ ჯერ არ დათანხმებულა. მოდით მართლა გავარჩიოთ საჯაროდ ჩვენი ინიციატივები და მე მინდა ან დასაბუთებული უარი მივიღო ამაზე ყველაფერზე, ან თქვენი მხარდაჭერა მჭირდება, რომ ეს ინიციატივები გადავაქციოთ დადგენილებებად და ვეცადოთ რაღაც კარგი გავაკეთოთ.